სასტუმრო მოეტანია ყველაფერი რაც შედის იმაში. ძალიან კაია, აქვს ბილიარდის სათამაშო, ყველაზე მეტად მაგი მომწონს. და რა ვიცი. თან ახლოს მაღაზიებია. კაი დასასვენებელი ადგილია და რავი რა. შეკრება ძალიან კარგია, იმიტომ რომ ერთად ვართ და ეს ძალიან მიხარია. ვარჯიშები ცოტათი დამღლელია, მაგრამ ჩვენ განვითარებისთვის ძალიან კარგი ვარჯიშებია. ყველა ვარჯიშები, კარგი გარემოა, ყველაფერი. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარი ვარჯიშებია და თვითონ ბავშვებთან ვარ და მაგარია. სათამაშო, ანუ რასაც თამაშობს ხშირად, საბილიარდო მაგალითად, საჭმელი, ოთახები, ყველაფერი. სახლი, ოთახები. პირველად ვარ გუნდთან ერთად ზბორზე და აქ ძალიან კარგია ოთახები, გარემო და ვარჯიშები. Ciao, sono qua per la prima volta con noi la mia squadra e siamo venuti qua in montagna con la mia squadra e sono molto felice di essere con i miei compagni e nulla, mi piace anche l'hotel dove siamo, anche dove giochiamo, dove spesso ci divertiamo e nulla. შვიდის ვარ და იოვანე მქვია. მოგწონს შეკრება ბაკურიანში? კი. ძალიან მოგწონს? კი. კაია ჩვენთან ერთად? კი, ძალიან. ყველაზე მეტად რა მოგწონს? აქაურობა. კიდე წამოხვალ ჩვენთან ერთად? კი. ძალიან მომწონს შეკრებაზე გუნდთან ერთად. ჩემი ოთახი და მეგობრები რომ თამაშობთ, მომწონს ვარჯიშები ძალიან. კიდევ დიდი სურვილი მაქვს რომ წამოვიდე. ძალიან მომწონს ბაკურიანი გუნდთან ერთად. მე თვითონ ძალიან. ძალიან კარგი არის ბავშვებთან ერთად ყოფნა. კარგი სახლია, კარგი გარემო და კარგი თავისუფლება. ძალიან მომწონს ბაკურიანში ყოფნა, იმიტომ რომ ვერთობით თამაშობთ და ვარჯიშობთ. ძალიან კარგი საჭმელებია, ვარჯიშებიც კარგია, ამინდების ხელს გვიწყობს ვარჯიშების ჩატარებაში. სუპი პირველად ვჭამე და ოჯახის წევრობა რო გამიგონ უეჭველი მომკლავე. ძალიან მაგარია ბაკურიანი, ძალიან მაგარი გარემო, ძალიან მაგარი ბავშვები. ქალბატონი ციცო ძალიან მიყვარს ჩვენი შეუპოვარი პოვარი, მაგარ რაღაცეებს გვაჭმევს, ყიყილიყოებით და წიწიბურებით და სოსისებით და ხორცეულობებით და რა ვიცი ყველაფრით და ყველაზე მეტი მანერვიულებს რომ პატარა ასაკი არ მაბანავებს ბასეინში, შენ ან დრო მასწავლებელო დიდი ხარო პატარა ბასეინი გვაქვს და შენ არ შეეტევიო. ძალიან მომწონს ბაკურიანში ყოფნა, კაია შეკრება, ბევრი დადებითი ისა აქვს ამას მხარე ამ შეკრებას. უბრალოდ ერთი რაღაც მინდა გითხრათ, საფეხბურთო კლუბს ვტოვებ, ჩემს კლუბს და ვიწყებ ახალ ბიზნესს. ჩემი ახალი ბიზნესი არის პონები, გაგიმართლა თოკო, გაგიმართლა. და დღეიდან შემოგთავაზებთ ბაკურიანში პონებით მომსახურებას.